პავლე მოციქული პირდაპირ ბრძანებს, რომ თუ კი ამას არ აკეთებს ადამიანი გააზრებულად და გაშინაარსებულად, თავის დასასჯელად გააკეთებს ამას. ამიტომაცო თქვენ შორისო შეიძლება იყოს ბევრი ავადმყოფობა და სიკვდილიანობაო, იმიტომ რომ ადამიანები ამას აკეთებენ, ესე იგი ფორმალურად, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომ დამღუპველია ნებისმიერი ფორმალური მოქმედება. რატომ არის ამის საჭიროება? იმიტომ რომ მე ამითი გამოვხატავ ჩემს მადლიერებას. როგორც 115 ფსალმუნში მიწერია, ეს 10 საუკუნით ადრე დაწერილია ქრისტემდე, სანამ ზიარების საიდუმლოება ამ სახით დადგინდებოდა იქამდე, დავით მეფსალმუნი ასეთ რამეს ბრძანებს, რომ რაი მივაგო უფალსა ყოვლისავეთვის, რომელი ესე მომაგო მე, ანუ როგორ გადავიხადო სამაგიერო იმ ყველაფრისთვის, რას იკეთეთ ჩემთვის გაუკეთებია ღმერთს და ეს რიტორიკული შეკითხვაა, სადაც პასუხი იქვე აქვს გაცემული, რომ სასუმელი ცხოვრებისა მოვიღო და სახელსა უფლისასა ვხადო. ანუ ეს სასმისი რომელიც სასმისითაც მე ვეზიარები, ეს უნდა მივიღო და სახელსა უფლისასა ვხადო, გახლავთ მისი სახელის მოხმობა, მისი სახელის განდიდება, მისი სახელის გამოხატულება მადლიერების კუთხით, რომ მე ვარ მადლიერი, გაცნობიერებულად მადლიერი, რომ არ არსებობიდან არსებობაში შემომიყვანე, არც ეს იკმარე, რომ დავეცი და რომ გიღალატე, კი არ დამტოვე იმ დაცემულობაში, არამედ განკაცდი, ჩემნაირი გახდი და ამ დაცემულობიდან აღმადგინე, ამიტომაც ჩემთვის ეს ყოველკვირეული მსახურება, ყოველკვირეული ეს ევქარისტია და ზიარება ქრისტესთან და ხორცთან, გახლავთ მადლიერება, შეხსენება საკუთარი თავისთვის. ამიტომ არის ყოველკვირეულად კარგი და საჭირო. ეს არის შეხსენება საკუთარი თავისთვის იმისა, რომ მე ვეზიარები ეხლა მადლიერებას ასე გამოვხატავ. სხვაგვარად რა უნდა გავაკეთო? აი, მე თუ მივემსახურები რაღაც ღმერთს შეემატება რამე და თუ არ მივემსახურები არ შეემატება. ანუ ცვალებადობას შეიძლება დაექვემდებაროს ღმერთი, რომ რაღაცა ნაკრულევანებაა და ჩემგან შეიძლება მიემატოს ან გამოაგდეს. ეს ხომ აბსურდია. ამიტომაც ჩემი მადლიერება პირიქით ემსახურება იმას, რომ მე ადამიანად ვრჩები. ადამიანურობას მოკლებულია ის, ვისაც მადლიერება არ აქვს. აქედან გამომდინარე, თქვენ ახსარებაზეც ვკითხეთ, ამაზეც გიპასუხებთ. ცოტა დრო დაგვრჩა და ამიტომ რო გაგვეპარებთ თანდათან. რატომ ახსარებით ვემზადები მე ამ ზიარებისთვის? იმიტომ რომ თქვათ იქ რატომ უზმოზე უნდა ვიყო ეს კითხვაც ისმის, რომ რაღაცა წამლის დალევა თუ შეიძლება და ასე შემდგომ. ვემზადები ესე, რომ დიდი მოგრძალებით მივდივარ. აი როგორ მოვემზადებოდი ახლა ქვეყნის პირველმა პირმა რომ დამიძახოს თავისთან რაღაც უფრასთან. იქ ხომ შესაბამის ტანსაცმელს მოვძებნი, იქ ხომ რაღაცა თუ სამადლობელი სიტყვა მაქვს, სათქმელი, როგორი მოჭიმული ვიქნები, რომ ეს სიტყვა კარგი გამომივიდეს, მადლიერი გამომივიდეს და პირიქით არავინ და არაფერი არ დავაზიანე.